Picasso's nobility was Don Quixote's original Tbilisi aghmachnes namushevari ert-ert Tbilisur ojakhshi khelonebats mtsodnem shemtkhoviti povadalileban ze Don Quixote's kartveli mplobelis vinaobas arasakhelebs ojakhis tsevrebi ki atskhadeben rom tilo akhlobelma utskhvetidan gamougzavnat da asli egonat. Picasso's es namushevari romelits Don Quixote's ertgvar mkhatrul simbolod iksa dakargulad itvleboda nakhati 1955 tslis 11 avgustos aris shekmneli da Don Quixote's gamotsebis 350 tslis tavsetsqneba. Igi mkhatrulma franguli qovelgureulis literatura ჟურნალისტის ცნობილმა პროზაიკოსმა და პოეტმა ლუი არაგონმა შეუკვეთა გაზეთის ეს ნომერი სერვანტესის შემოქმედებას დაეთმო. ბოლო მე-12 გვერდზე კი პიკასოს ცნობილი ნახატიც დაიბეჭდა. გრაფიკული ნამუშევარი ძალიან პოპულარული გახდა, ორიგინალი კი დაიკარგა. პიკასოს თბილისურ დედანს შესწავლა სჭირდება, რისთვისაც სავარაუდოდ სპეციალური კომისია უნდა შეიქმნას. ეს იყო ძალიან საინტერესო ჩემთვის უდიდესი აღმოჩენა ჩემ თვალსაჩინოსთვის, იმიტომ რომ ეს იყო ნამდვილად Picasso's გაკეთებული, იმიტომ რომ სხვა ასეთი სიტამამით, ასეთი ცით მოუხელთებელია ამ მხატვარი ასეთ დროს, ის აბსოლუტურად სპონტანურია, თავისუფლად მუშაობს, ხელი მუშაობს სრულიად წინასწარი დაგეგმვის გარეშე. Criminalebis mier dafinansebuli saprotesto aktsiebi autsileblat chaplavdeboda amis shesakheb Mikhail Saakashvili masaschel aghsrulebis probatsiis da iuridiuli dakhmarebis sakitkhda saministros tanamshromlebtan shekhodraze ganatskhada. Prezidentis kmit Avstriis politsiem kartuli organizebuli danashaulebrevi jgupis mier aktsiebis dafinansebastan dakavshirebit angarishi gamoakveqna masalebis mikhedvit Avstriashi da svadasva evropul kveqnebshi mqopi criminalebi matcheris rusetidan aktsiebs afinansebden. Aktsiebis kurduli estetikat saknebis shemtkhoviti ar qopila. Saakashvilis kmit aktsiebtan dakavshirebuli politi კოსები ბაჩო ახალაიასაც ებრძოდნენ, რადგან ახალაიამ სასჯელ აღსრულების ხელმძღვანელად დანიშნვისთანავე კრიმინალების წინააღმდეგ აქტიური მოქმედება დაიწყო. პრეზიდენტმა ქვეყანაში აქამდე და ახლა არსებულ დანაშაულებრივ გარემოსა და ეგრეთ წოდებული კრიმინალური ავტორიტეტების მიმართ საზოგადოების დამოკიდებულებაზეც ისაუბრა. მისი განცხადებით ადრე დანაშაული ციხიდან იმართებოდა ციხეებში იყვნენ კანონიერი ქურდების საკნები, რომლის კარიერი კეტებოდა და დამნაშავეებს მობილურებით სარგებლობა შეეძლოთ. მისი თქმით ეს გარემო უკვე წარსულია საქართველოსთვის. რომელიც ნაწილი საერთარგადის არჩევნებზე მათ თავს უწოდებს პოლიტიკოსებს, ესენი აქტიურად არიან დაკავშირებული ორგანიზებულ დანაშაულთან. ჩვენ ეს ვიცით და ეს არ არის ჩვენი სპეკულაცია. ავსტრიის პოლიციამ გამოაქვეყნა დიდი ანგარიში, სადაც ნათლად არის ნაჩვენები, რომ საპროტესტო აქციებს თბილისში აფინანსებდა ქართული ორგანიზებული დანაშაული, მათ შორის ავსტრიიდან, მათ შორის სხვა ევროპული ქვეყნებიდან, რა თქმა უნდა რუსეთიდან. და ამიტომ შემთხვევითი არისო ესთეტიკა ამ აქციების, საკნები, ქურდები, ქურდული ჟარგონი ტელევიზორში. მე არ ვიცი, რა თქმა უნდა, საზოგადოების რაღაც პატარა ნაწილი ამას წამოეგო და აქტიურად ამან გაიტაცა. ჩვენ ამას შევხვდით ცივსისხლიანად, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ საბოლოო ჯამში კრიმინალები არ შიშრები, კრიმინალების მიერ დაფინანსებული პოლიტიკური აქციები აუცილებლად ჩაფლავდებოდა და ვერავინ საზოგადოებას ვერ მოხვდა საკნების, გალიების და ქურდების ლოგიკას. მაგრამ ის, რომ ამას აფინანსებდა ქართული მაფია და მათ შორის უცხოური ცენტრების დახმარებით, ეს დადასტურებული ავსტრიის პოლიციის მიერ, ამაზე წერდა ევროპული პრესა და მე ფიქრობ, უნდა ცხვენოდეთ იმ პოლიტიკოსებს, რომელთ ამასთან იყვნენ ღიად ასოცირებული. მე ფიქრობ, მათ ვერდიქტი ამორჩევნებმა გამოუტანეს ბოლო არჩევნებზე და ეს იქნება მომავალშიც. და ვინც ებრძვის ბაჩო ახალას იყო ეს ხალხი და ვინც შეებრძოლებს ყველა იმას, ვინც გააკეთებს კარგად, ვინც კარგად იმუშავებს სხვა სისტემაში. საქართველოს პრეზიდენტმა სასჯელ აღსრულების პრობაციისა და იურიდიული დახმარების საკითხთა სამინისტროს დამსახურებულ თანამშრომლებს სახელმწიფო ჯილდოებიც გადასცა. მიხეილ სააკაშვილმა სამინისტროს წარმომადგენლებთან შეხვედრისას ამ სფეროში მისი მმართველობის პერიოდში განხორციელებულ ცვლილებებსა და მიღწეულ წარმატებებზე ისაუბრა. მან მინისტრის ხათუნა კალმახელიძის ასაკს ხაზი გაუსვა და გაიხსენა თანამდებობებზე დანიშნვისთვის ბაჩო ახალაიას და თბილისის მერის გიგი უგულავას ასაკი. მისი თქმით, მთავრობის წევრებისთვის მთავარი არა წლოვანება, არამედ საქმისადმი მიდგომა და გაწეული სამსახურია. სააკაშვილი სასჯელ აღსრულების სისტემაში განხორციელებული რამდენიმე რეფორმით კმაყოფილია. მისი თქმით, პირველი პროგრესი ის არის, რომ ციხეების შიგნით დანაშაული აღარ ხდება, მეორე კი ოჯახებს აღარ უწევთ პატიმრების შენახვა. გამოცდილებაც ბევრი რამე დანაშაული აღარ იმართება ციხეების შიგნიდან და მეორე, ციხეებში პატიმრებს აღარ ინახავენ ჩვენი მოქალაქეები. ეს არის ორი მნიშვნელოვანი წინსვლა, რაც თქვენ გააკეთეთ. მესამე, რასაც უნდა მივახციოთ, ჰუმანიზაცია ციხეში, ციხეების სისტემის, ის ვინც არ უნდა იყოს ციხეში და შეიძლება რომ არ იყოს ციხეში, აუცილებლად უნდა ავაცილოთ ციხეს. ლოზუნგი, ასე ვთქვათ, რომ ნულოვანი ტოლერანტობა მცირე დანაშაულს, ეს ლოზუნგი ამართლებს. ასევე მიესალმები მინისტრის ინიციატივას,
რომ შეწყალების წინ ფილტრი გაიარონ ამას ამინისტროში, თორე იქ წინ ვიღაერ თუ წყებაში ჩავიდა, ვიღაც ჩააწყო, მეორე ადმინისტრაციას ეხვეწა ჩააწყო, მესამე საერთოდ ეკლესიაში წავიდა და ეკლესიას თხოვა რომელიმე კონკრეტულ მეუფესურ ეკლესიაში ჩამიტარო, ეს ყველაფერი კარგი, ყველა სახელმწიფო და არასახელმწიფო დაწესებულებას ჩვენ უსმინოთ, მაგრამ თქვენზე უკეთეთ არავინ არ იცის ვინ იმსახურებს ამას. ამისათვის ეს ფილტრი უნდა იყოს, რაც არა სიარ უნდა მოვიდეს საიდან, მათ შორის პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან, თუ თქვენ დათვლით, რომ ეს პატიმარი ამას არ იმსახურებს, ეს შეწყალება არ უნდა მოხდეს. დერეთ გათიშვის მიზეზებს სახელმწიფო ელექტროსისტემის თანამშრომლები ამდრომდე სწავლობენ ოფიციალურად მიზეზი დღის ბოლოსთვის დასახელდება. მაღალი ძაბვის ხაზზე სისტემური ავარიის გამო დღის დაახლოებით 2:05 წუთზე აღმოსავლეთ საქართველოს სინათლის გარეშე დარჩა. მოსახლეობას 15 წუთის განმავლობაში ელექტროენერგია არ მიეწოდებოდა და დედაქალაქშიც გათიშული იყო მეტროპოლიტენის. ამ დროისთვის ელექტროენერგიის მიწოდება საბურთალოს ხაზსაც აღუდგა. ხაზზე ელექტროენერგია 4 ფაზით უკვე სრულად გადაეცემა. ელექტრომომარაგებაში პრობლემების გამო მეტროპოლიტენის ხელმძღვანელობა იძულებული გახდა მეტროპოლიტენის საბურთალოს ხაზი 14:05 წუთზე დაახლოებით 9:00 საათით გაეთიშა. აღნიშნული პერიოდის განმავლობაში მეტროსადგურის დარბაზებსა და ვაგონებში დარჩენილ მგზავრებს პრობლემები არ შექმნიათ. ისინი ავტომატური კვების წყაროების მეშვეობით მეტროპოლიტენიდან უსაფრთხო დაიყვანეს. დედაქალაქისთვის ელექტროენერგიის მიწოდებაში პრობლემები მაღალი ძაბვის ელექტროგადამცემი ხაზის იმერეთის ავარიულად გამორთვამ გამოიწვია. ავარიის გამოწვევის მიზეზი იყო 500 კილოვოლტიანი იმერეთის გამორთვა. ამას მოყვა აღმოსავლეთ საქართველოში მომხმარებლების შეზღუდვა. ნაწილობრივ ამჟამად ხაზი არის ჩართული. სავარაუდოდ ხაზზე იყო გამორთული გარდამავალი მოკლე შერთვის გამო. მიზეზი ამ მოკლე შერთვის არ არის ცნობილი. საქმის ენერგოს ხალხი გასული არის სავარაუდო ადგილას და გვეტყვიან უშუალოდ ზუსტ პასუხს. მიზეზი რატო მოხდა ხაზზე ხაზის გამორთვა. მოვედი ესეთი სიტუაცია დამხვდა და ველოდები. თქვენით არაფერს არ ამბობ. არავინ არ გამოსულა რომ მეკითხა. რო ჩამოვედი დაკეტილი დაგხვდა და ვეღარ წავედი. როგორც ვიცი, შუქი არ არის და მაგიტომ ვერ ხდება მუშაობა მეტროს. ჩიბნელია და სად შევიდეთ? თუ ვიტყვით ვინმე მაიდა. არავის არაფერი არ უთქვია. აქ ვინმე ხო უნდა იყოს, ხო უნდა გააფრთხილოს ეს ხალხი სანამ დვიდგებით აქ. საერთაშორისო საქმეთა ეროვნულ დემოკრატიულმა ინსტიტუტმა პოლიტიკური გარემოს მიმართ საზოგადოების დამოკიდებულებაზე ივნისის პერიოდში ჩატარებული კვლევა გამოაქვეყნა. პრეზენტაცია მხოლოდ მედიის საშუალებებისთვის გაიმართა. პირისპირ ინტერვიუ წარმომადგენლობით იშერჩების საფუძველზე 24 ივნისიდან 4 ივლისის პერიოდში 2053 პირს ჩაუტარდა. შედეგებმა აჩვენა, რომ საზოგადოებისთვის ყველაზე მნიშვნელოვან საკითხებად კვლავ სამუშაო ადგილები, ტერიტორიული მთლიანობა, სიღარიბის პენსიების და სამედიცინო მომსახურების ხელმისაწვდომობა მარჩება. 2008 წელთან შედარებით ქართველების დამოკიდებულება აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით გაუარეს და საზოგადოების 46% მიაჩნია, რომ ქვეყანაში დემოკრატია არ არის. ნატოში გაწევრიანებას მხარს 49% უჭერს, 42%-ის აზრით კი ქვეყანას სწორი მიმართულებით ვითარდება. ყველაზე მნიშვნელოვან რეფორმებად სასამართლო და საარჩევნო სისტემაში განხორციელებულ ცვლილებებს მიიჩნევენ ქართველები. მთლიანობაში საზოგადოება სიახლეებით კმაყოფილია და მიიჩნევს, რომ არჩევნები წარმატებულად ჩატარდა. ამის მიუხედავად ახალი კონსტიტუციით პრეზიდენტის პრემიერ-მინისტრად ხილვას მხოლოდ 26% ემხრობა, 32%-ისთვის ეს მიუღებელია. ინდიის კლუბი შვედეთის განვითარების სააგენტო აფინანსებს და კავკასიის კლუბის და რესურსების ცენტრი ატარებს. საქართველოს მოსახლეობისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის სამუშაო ადგილები. შემდეგ მოდის კომუნალური გადასახადების პრობლემა. მოსახლეობა კმაყოფილია საქართველოს ხელისუფლების მიერ განხორციელებული კონკრეტული ქმედებებით, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ ხელისუფლების მთლიან კურს უჭერს მხარს და პოზიტიურად არიან განწყობილნი. მოსახლეობა ასევე უკმაყოფილოა რუსეთთან ამჟამინდელი ურთიერთობით, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ კმაყოფილია ოპოზიციური პარტიების მოლაპარაკების დაწყების პროცესით ჩრდილოეთ მეზობელთან. ქართული დელეგაცია კავკასიის ჟენევის დისკუსიების მომდევნო რაუნდზე გაემგზავრა. დელეგაციის წევრები შეხვედრაზე დაძაბულ მოლაპარაკებებს ელიან. დელეგაცია საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე გიგა ბოკერია ხელმძღვანელობს. მისი თქმით, ამ რაუნდზე განსაკუთრებული წინსვლა მოსალოდნელი არ არის, რადგან რუსეთი ცხინვალის და სოხუმის რეჟიმებთან ერთად ძალიან ნეგატიურ ფონს ქმნის. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის გიორგი ბარამიას ინფორმაციით კი ერთ-ერთი მთავარი საკითხი შეხვედრაზე ოკუპირებულ ტერიტორიაზე შექმნილი მდგომარეობა იქნება. გარდა ამისა, დაგეგმილია დევნილთა დაბრუნების საკითხის განხილვაც. ქართული მხარის განცხადებით ეს რაუნდი მნიშვნელოვანი იმით არის, რომ ყველა პრინციპული საკითხის ბოლომდე მიყვანეს გეგმავენ. კავკასიის უსაფრთხოების საკითხებზე ჟენევის საერთაშორისო დისკუსიების მე-12 რაუნდი 27 ივლისისთვის იგეგმება.
საქართველოში ვიზიტის შესახებ კეტრინე შტონი მოხსენებას დღეს ევროკავშირის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებს წარუდგენს. შეხვედრაზე საგარეო პოლიტიკისა და უსაფრთხოების საკითხებში ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ევროკავშირში საქართველოს ასოცირების საკითხებზეც ისაუბრებს. საქართველოსთან ასოცირებული პარტნიორობის შესახებ ევროკავშირმა საქართველოსთან ოფიციალური მოლაპარაკებები 15 ივლისს დაიწყო. სწორედ ეს იყო შტონის ერთდღიანი ქართული ვიზიტის მთავარი მიზანი. შეთანხმების შინაარსსა და მის მნიშვნელობაზე ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტმა საქართველოს პირველ პირთან მიხეილ სააკაშვილთან ერთად ბათუმში ისაუბრა.